სოლიდარობა ქეთო გადელიას ამ სლოგანით ავლაბარში პრეზიდენტის რეზიდენციასთან აქცია გამართა აქციის ორგანიზატორი საინიციატივო ჯგუფის საზოგადოებრივი სოლიდარობა. ჯგუფის წევრები ქეთო გადელიას შვილის გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვალების ობიექტურ გამოძიებას მოითხოვენ. გარდა ამისა აქციის მონაწილეები გადელიას ზუგდიდში ძალის გამოყენებით გადაყვანასაც აპროტესტებენ. ჩვენ მოვედით იმისათვის რომ ხარი დაუჭიროთ ამ ქალბატონს, გამოხატოთ სოლიდარობა მის მიმართ. მოვითხოვთ გამოიძიონ ეს საქმე, ეს ერთ-ერთი საქმე, რომელიც კიდევ გამოუძიებელია. ჩვენ საზოგადოების სოლიდარობა ჯგუფი და ადამიანები, ვინც ინტერნეტით გაიგო ამის შესახებ და შემოგვიერთდნენ, უცხადებთ სოლიდარობას და ყველაზე ამაზნენი კიდევ ის არის, რომ ესეთი ფაქტები საქართველოს არაერთია. ეს ნიშნავს იმას, რომ უსამართლობა ამ ქვეყანაში ძალიან დიდია. სამომისად ვაპოტესებთ ამას და უცხადებთ სოლიდარობას ხალხთან. კეთილი გადელიას.